ბავშვების შემოსაყვარელო მაყურებელო, ჩვენი კასტინგი გრძელდება და დღეს ბავშვებთან მეგობრობის ტესტ ჩააბარებს ტელეკომპანია იმედის ყველაზე მხიარული წამყვანი შავა რამიშვილი. გახსოვთ ალბათ, რომ საახალწლო წარმოდგენისთვის გმირებს ვარჩევთ. ხო და იმედის უსერიოზულესი და უპოპულარულესი გმირები საახალწლო წარმოდგენაში ჩაერთვებიან. აბა, მოემზადეთ, შალვა უკვე საგრიმიოროშია. Да, шокимокис უგემრიელესი პრიზებით მზადყოფნაშია. კიდევ დღეს გისროებ შოკიმოკი. განსაკუთრებული წლები არის დაკავშირებული ბასტი ბუბუსთან. წავიყვანე განაცემა ცინცინებენ ვარშლავები. ასე რომ მე სულ თავიდან ეგეთი არ ვიყავი, ესეთი ბოროტი და ცინიკური ზოგს როგონია. დავიწყე ბასტი ბუბუდან, მაგრამ მე რომ წამოვიდი, დავიწყე სხვა რაღაცების კეთება და ეხლა უბრუნდები წარსულს, იქნება ყველაფერი ძალიან ჩემთვის ამაღელვებელი. მიყვარს ბავშვები და ძალიან მიხარია მათთან შეხვედრა. წარმოდგენას გისურვებ შალვა. ვიცი ეს დღე შენს და ბავშვებსაც სასიამოვნო მოგონებად გაგრძელებ. მოგესალმები ჩემო ძვირფასო ბავშვებო, გამარჯობათ, გამარჯობათ, გამარჯობათ. როგორ ძანდები? დაბა ვინა ვარ მე? ვინ მეტყვის? შალვა, გადაცემები მიყავ და мама ჩემი გიყურებ. შალვა, რამიშვილი შო მიყავ. აკეთ პლანზე რა, რა პასიურობა არის? ვიცი თქვენ მე ვინა ვარ? გასაგები აკეთ უკვე თქვენს. კაი, ახალგაზრდა, თქვენი სახელი? დიმიტრი. ესე იგი, мама მიყურებს, ხო? დიახ. დედა? აა, დედა ეხა სხვა არსია, გადართული. კაცალი ეხა. რა არის, რა რას უყურებს? სერიალები გადის სხვაგან და მე мама რას ეუბნება დედას? мама ეუბნება, რომ ეს ერთხელ არისო და ის კიდე სუგძელდებაო სერიალებს. ამას უყუროთო შალვასო, ხო? აი რატო ჯობია мама დედას? არა, პრინციპში დედაც კარგია, мамаც კარგია, მაგრამ мамას დაუჯერებ. мамას. ბავშვებო, დღეს იცით რა უნდა გავაკეთოთ? ბევრი უნდა. ვიცინოთ, ბევრი უნდა ვითამაშოთ და ამაში ჩვენ დაგვეხმარება ამ ყველაფრის გაკეთებაში ეს ციგნი, ეს იცით რა ციგნი არის? ეს არის ბაბილინას ციგნი. აქ რომ მოვდიოდი, თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ მე ან როგორ გემახსოვრებათ, მაგრამ უკვე გაზრდილ ბავშვებს ახსოვს, რომ მე ვიყავი ცინცინებული ვარშლავების წამყვანი. გამარჯობა ბავშვებო, ჩემი სახელია შალვა და მე ვარ ვარშლავად მიწველი. ხო, ახალგაზრდა ვიყავი, უფრო მეტით მომქონდა თავზე, უფრო მხიარული ვიყავი და ნუ ძალიან დიდი სიხარულით მიმყავდა. ძალიან ბედნიერი ვარ. აი, ხო არის ხომ მე, რომ აი საღაც გადახვეწილი რო ხარ და სახში რო ბრუნდები. ყოფილა ესეთ რო სახლი მოგნატრებია ძალიან. სადაც ვხარ? თურქეთში. ხო მოგენატრა სახლი ძალიან? კი. რო ჩამოხვედი, ხო ძალიან გაგიხარდა? კი. ხო ქსიამოვნებდა სახლში? პიროდი. ხო დაი მეც ახლა ვერ ვტირი ვარ, მაგრამ აი თითქოს სახლში დავბრუნდი და ისე მიხარია, რომ აქ ვარ. რა დამეტირა? შესაძლოა სიტყვა კარგი იყო, მომეწონა. ახლა შალვა პროგრამას გადახედავს და გადაცემასაც დააწყობს. ბაბილინას ციგში წერია პროგრამა და არის სულ თამაშები და სიმღერა. ხუთი მომღერალი ვარტყავი, ვარჯიში საუბრო, თამაში, ინტერვიუ შალოსთან და ინტერვიუ ბავშვებთან. სიმღერით დავიწყოთ, მაშინ. ვინ იმღერებს? ო, დაიჭირე მიკროფონი, რა სიმღერას იმღერებს? ადამიანის სურვილზე. ძალიან კარგი, კარგი. მაშინ წადი. მოემზადე. ხო იცი სიმღერას მომზადება შეჭირდება, განსაკუთრებული და რომ მომზადებული იქნები, მოდი და ვიმღერ. ვა! რა მაგარია? ნახოთ როგორ გაართმევს თავს პირველ დავალებას. დავალებაც ასეთი იქნება. გაშეშობანა. ჩაერთვება მუსიკა და იწყებთ ცეკვას. ჩერდება მუსიკა და შეშდებით ცალ ფეხზე. ვინც ვერ შეიკავებს თავს, ის ვარდება თამაშიდან. ვინც გამარჯვებს, ის მიიღებს შოკიმოკის უგემრიელეს ტკბილეულს. პირველი დავალება არის გაშეშობანას თამაში. იცით რა არის გაშეშობანა? დია. ხო, ვითამაშოთ? ვითამაშოთ. კარგი, გავიდე და ესე პირდაპირ ვითამაშოთ, არ გიშინია? არეკუები. ინსტრუქცია ჯერ. ინსტრუქცია არის ძალიან მარტივი. ისმის მუსიკა, რომელზეც ჩვენ უნდა ვიცეკოთ. როგორც კი ჩერდება მუსიკა, ჩერდებით ჩვენ. თუ ცუდად გავჩერდით, ვინც ცუდად გაჩერდით? ცუდად გაჩერება, ისე რომ აი პერფექტზე კი არ გაჩერდი, არამედ შეახე მეორე ფეხი და წაიბორძიკე. თუ წაიბორძიკებ ماشي სამწუხაროდ ანუ ეს გავარდები და ვინ იქნება გამარჯვებული? ცოტნია ყველაფერი. ოჩახში. ოჩახ ბიჭო. დიდი ბოდიში, ჩვენ ამ ეტაპზე დამშვიდობა მოგვიწევს. კარგით ბავშვებო, კარგით, კარგი დაბავშვებო, შევაფასოთ, შევაფასოთ. გაშეშდი. Качай!
არ დადო, გაცინებ ახლა სპეციალურად რომ შეგიშალო ხელი. ოჩა. Tu touches cette liberté qui te mène à la bouche. ძალიან кай ბიჭი ხარ, მაგრამ დიდი ბოდიში. Toi le gitan sans ancrage. Swing et chante et coupe plus sage. Hop, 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 დიდი ბოდიში, დიდი ბოდიში. მოიცა, მოიცა, ეს მაინტერესებს, ეს ეგზემპლი არის ეს. აი, აი, არა უშავს, არა უშავს. ეგ მე შეგიშალე ხელი. აბა გაშეშტი კიდე, გაშეშტი. სახე მიიღე, ბიჭო. სახე, ესე სახე. Oh, malaket, malaket, malaket. Sur un nuage apparaissait d'un seul coup un divin. Ah, ბოდიში, ბოდიში. მიბრძანდით ბატონო? შენ ძალიან მაგარი ხარ, ხო იცი? ხო, ყველა მონაწილე იღებს შოკი მოკის პრიზს, ისე რომ იცოდეთ, ვირფასო ტელევაგრებო. წავიდა. Présage. La musique t'emporte vers d'autres rivages et ainsi continue le voyage. ეს რა ხენი? დავინახე, თუ ვერ დავინახე? დავინახე, თუ ვერ ა, დავინახე? დავინახე, თუ ვერ დავინახე, მითხარი ჩკარა. მე დავინახე, თუ ვერ დავინახე? აი, ეს დავინახე. მე რაწევებს ფეხის არა ვარ, მიბძანი დაბძანი. და დაჯექი ბიჭო. კაი ხა და დაბაჯბაჯი ბაჭი. დაჯი დაბაჯბაჯი, კაბაჯი. დაბაჯბაჯი. ორი კაცი დაგჭა. კიდე ერთხელ ვერ გამოვავლინე გამარჯვებული, კიდე ერთ. ბარბარე მოიგო. ოჩა, ტაში ბარბარე. ბრავო! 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 ყველა მონაწილეს ერგება შოკი მოკის უგემრიელესი დესერტი. ხო გიყვარ დესერტი? ია! თქვენთვის საჩუქარია. ჩვენი მომღერალი უკვე მზად არის, ამიტომ ნინი ხო? ჩვენთან ერთად ვიმღერე შენს ბილიკებზე ვივლი რომზეო
გამოვიდეთ ჩვენი განაცემის შემდეგ მონაწილეზე. მოგესალმებით. გამარჯობა. ვინ ახართ? საიდან მოსულხართ? რა გინდათ? რაზე ოცნებობთ? ბარბარე ჯანანაშვილი. აჰა. და რა უნდა გვიმღერო? არა, მე ვცეკვა. მოიცა აქვს სიმღერები მეგონა და ცეკვაც არის? რა ცეკვა, ბაბა? ბუმ ბუმ შეიქ შეიქ. ვა! რა მაგარია? აუ, რა მაგარია ეგ? ძალიან მაგარია. კარგი, მოემზადები, ხო? კარგი, მოემზადე და ჩვენ მანამდე განვაგზოთ თამაში. აუ, ნახოთ რა დავალება მოგვიმზადა ბაბილინა. დილის ვარჯიში ძალიან აუცილებელია ბავშვებისთვის და არა მარტო ბავშვებისთვის. ავიდეთ თქვენი დავალება. მოიფიქროთ ვარჯიში, რომელიც ბავშვს ადვილად გამოაფხიზლებს. გამარჯვებული, დაჯილდოვდება შოკი მოკი. თქვენთვის საჩუქარია. იცით ეს ვარჯიშები? ხო, აბა მიდი. პირველი დილის ვარჯიში. ხახ, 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 ხახ. შეიძლება იყოს ეს. ხო, ხო, აბა. თვალებს დახუჭო? ხახ. აი ესე? ხახ. აი ესე? ესე? დია. ხო, რა მაგარია. კიდე შეიძლება აი ესე ცოტა ყურებით გამოაფხიზო. არგინა, არგინა, შენ ყურებს თავი დაანები და მე გავაკეთე. ესე? აჰა. და კიდე? და შეიძლება ესე. ეგ და პირიქით ადინებს. საათის ისლის მიმართულებით თუ საწინააღმდეგო მიმართულებით? როგორც კიდე. კიდე? ესა? ეს რა არის? ცხვირით. აბა მიდი. არაზე უნდა იფიქროს, აი ავარჯიშს გაკეთე. ვიზა შეიძლება. რა მოგაფხიზლებს? არა, ხო და რაღაცა ფიქრები ხომ მოგდის და. ვიზა შეიძლება. შეიძლება ხანება. ასეთი ვარ. ყაძე შეიძლება. ყაძე. ძალიან კარგი, აი ჯამომეწონა ამ ბიჭის ვარჯიშები და შოკი მოკი დესერტი შენი იქნება. გიყვარდა ესეთი? თქვენთვის საჩუქარია. ჯერ არის ისა ესე. მე რა კიდე ის როგორ ესე გაჭიმო არის? კიდე ეს. შეიძლება რომ აი ესე გააკეთო 10 ჯერ. აკეთ. დოკ. ეს უნდა ჩავიწერო. კარგი გამოსავალი მონახა შალვამ ბავშვების დახმარებით გვიჩვენა ვარჯიშები. ოჩახ ბავშვებო, მომწეს ეს მეთოდი. მოვიდა იმის დრო, რომ ნახოთ ცეკვა, ბუმ, შეიკ, შეიკ, ხო? ნახოთ? ხო. მანახეთ, აბა მანახეთ, მანახეთ, მანახეთ. We gonna shut him down. Y'all thought we killed him with the last one. DB, DS Brothers, Slow Rider, Hold Boy, Pitbull, Live a Lot, DJ Loud. I see you move, move, shake, shake, now drop what your mama said. Move, move, shake, shake, now drop what your daddy said. Move, move, shake, shake, now drop what your sister said. Move, move, Slow Rider, shake, now DJ Loud, Hold Boy. Okay, that's it, man. ისედი რომ შალვა გაერთობოდა ბავშვებთან ერთად. ეს მას ძალიან დადებითად ახასიათებს. აბა, ვინ გაგვესრომა ვინ არის შემდეგი ვარსკვლავი? მომეცით მიკროფონი. აბა. აკვია? ნინიკა. გვარი? ზაქარაია. რა სიძავ? იმღერებ, ისეკვებ, ფოკუსებს გვაჩვენებ თუ რა? მე ჩემ დასთან ერთად და ვიმღერო. რა? იტალიური სიმღერა. აა, იტალიურად უნდა იმღერო? აა, იტალიური იცი? დი. არა, ენები უნდა მესწავლა რა. აბა, ფრაზია სიმღერა. მაგი თქვენ უნდა გამოიცნოთ. როგორ აუ. არ ვიცი, იცი იტალიური დაჩი? შენ ისე ბიჭო იტალიური? რა, აბა რა იცი იტალიურად, აბა? არაფერი. ხო, აი, გასაგებია, რაღაცას ვეცადოთ მაშინ. კარგი, აბა მოემზადე. წადი, მოემზადე იტალიურად სიმღერა. მანახეთ, აბა მანახეთ, მანახეთ, მანახეთ. მესამე დავალება, ნახოთ რას გვაოლებს ბაბილინა. გემრიელი საუზმე სკოლაში წასვლამდე.
მაგიდა ზედებს სხვადასხვა ხილი მოამზადეთ შეიკი. დილით უცებ რომ ძალიან ბავშვობა და ენერგია მიიღონ და თან სკოლაშიც არ დააგვიანონ. შეიკი არი? აბა, ნახოთ, აბა, მოგეხმარებით, ახალგაზრდებო, მოგეხმარებით. ხილი უნდა ჩაგიყარო, მოდი რა ხილი ჩაგიყარო. უცებ ბანანი, მარწყვი. მალინა. ჟოლო. ჟოლო. კენგროვანი განუმეორებელი გემო. ჯერ ჩავასხან. როდე? ესე, შემდეგ. მარწყვი. ჟოლო. ეს ნაირებ მურა გეთქვით. და მსხალი. მსხალი, კარგი. მადლობთ. ამას რა ქვია აი ამ კოქტეილს? მსხალჯალ, მსხალ, მსხალჟოლო, მსხალჟოლო მარწყვა? არ ვიცი. ახალი გამოგონება. ამას ცოტა მეტი ხანი უნდა. აია, აია. ოჰოჰო. შემდეგი? რა არის? ესე იგი, იღებ. ზვაშლია? ვაშლს. შემდეგი? მარწყვი. აი, გეყოფა, გეყოფა ხა. დაგვინადგურე მთელი ეს მოსავალი. ძე გემოვნების მიხედვით, თუ როგორ დავას? ეხლა ძალიან სერიოზული მომენტი რა. დავია. ორ საათი და ორი. შენ მითხარი რომ გამოვდი? ა, არ გამოვდი, ჟო? ბძანეთ, ბძანეთ. დავახურავ, დახურავი. აბა! დაჩის. გაპრები კი არა, შეიკები. ეს გაპრები. გესა, ჩეგეთ რა? აბა, წავიდა. გავსი შე, მეგობრებო და გავადგინოთ გამარჯვება. დანამაღელებელი გემ. ხო, ეს რა სწანაა ეს? აბა შენ. ერია? ძალიან სერიოზული საკითხია ახლა. ვინ გაიმარჯვა? ყველა შესანიშნავად ამზადე. მაგრამ ამ ფეგურთელმა მომავალმა მაინც მე მგონი ყველაზე კარგად და გემრიელად ყველად გააკეთა. გაიმარჯვა. ბრავო! ბრავო! გემრიელი შეიკი იყო. იმედია ბავშვებო თქვენც მიერთოთ დილაობთ. მე მგონი ჩვენ მომღერლები უკვე მზად არიან იტალიური სიმღერისთვის და გადავინახულ და ყურადღებით მოუსმინო. Escapar.
donde será la luma que Elisabetta, mentre tanto este le brilla no lo su. Con la mamá que la tiene estreta, estreta, se adormenta de la social beta blue. Ci sono cose che რაზე იყო სიმღერა ბავშვებო? იტალიური არ ვიცი კარგად. მე ვფიქრობ, რომ ეს სიმღერა არის ორ მშვენიერ დებზე და ყვებიერ მაცხოვრებაზე. ოღონდ სიმღერით. ხო, აბა, ესე იგი ორ დაზია თუ დედაზე და შვილზეა? დედაზე და შვილზეა, მაგრამ ლუკოკინებზეა. აა და აბა სიმღერას რა ქვია? La piccola luma che Elisabetta. ხო და ლუკოკინა როგორ არის? ლუმაკა. ლუმაკა, ყოფილა ლუკოკინა იტალიურად. ვა, რა მაგარია? ძალიან კარგი. აბა გავისმოთ შემდეგი მომღერალი. ვინ არის? უი, შენ ხარ. გამარჯობა, რა ქვია? ლიზა. რა გვარი ხარ? ჯისკარიძე. შენ ძალიან სერიოზული სიმღერა უნდა იმღერო, ხო? მე მღერი ვარ საომე კარკოტაშვილის ვარსკვლავ და ცისარტყელას. ვარსკვლავები, ეგა, ხო? აუ, ძალიან მაგარია. სალომ ეს სიმღერა და ალბათ კარგად სიმღერა. ოჩა. აბა მოემზადეთ. აბა მანახეთ, მანახეთ, მანახეთ. მე როგორც ვიცი, ლიზამ ბენთან ერთად უნდა იმღეროს, სანამ ბენდი ანუ დასაკრავი ინსტრუმენტები და მთელი ამბავი, ხო, როგორ არის? მოპირდაპირე ყველაფერი მომზადდება. ჩვენ შემდეგი დავალება ვნახოთ. ბავშვები დაგისვამენ კითხვებს, შენ კი უნდა უპასუხოთ ძალიან გულახდილად. შემდეგ ამოარჩევ საუკეთესო კითხვის ავტორს და შოკი მოკის გადასცემას. ანუ თქვენ უნდა დამისვათ შეკითხვები, ვიფასო ბავშვები. მე მაქვს შეკითხვა. მიდი აბა. აი, ეხა დედები, მამები და აი ყველანი ერთად რო არიან. ხო. შეკრებილები. ანუ შეკრებილები რა, სახში როც არიან ყველანი დაშლილები. ზოგს არ ჩალია, ზოგს რაღაც. აი, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ერთხელაც გვეთამაშონ, ანუ ერთად იყვნენ და თამაშობ. ну, როგორ გითხრა, დიდები რაღაც თამაშებს თამაშობენ ხოლმე ერთმანეთთან, მაგრამ ძირითადად უინტერესო თამაშებია. რა უნდა ქნა და უნდა უთქვა, რომ მე აი სკოლაში ძალიან კარგ ნიშნებს მივიღებ. ძალიან კარგად მოიქცევი, სამაგიროდ ვითამაშოთ დაჭერობანაო, ან დამალობანაო. ანუ რა თამაში გინდა რომ ითამაშოთ? ანუ უნდა მოხიბლო ისინი, ხდი? კიდევ ერთი შეკითხვა. კი ბატონო. აი მაგალითად მე ხა ძალიან ხშირად მაძლევენ შენიშნებს. დედა, მამა. ასაგებით არ გამომგენილი ბატონო. ეროში არ ჩახვიდენ არამ. თქვენ ბავშვობაში რა შენიშნებს გაძლევდით? მე ბავშვობა ისეთი ბედნიერი არ მქონდა, იმიტომ კომპიუტერი არ მქონდა. ну ეხა აი, მაგრამ ამის გამო საცილო წიგნებს კითხულობდით და წიგნები ჯობია ეხა. არა, წიგნები რა თქმა უნდა ჯობია ბავშვობა, მაგრამ კომპიუტერიც რომ ისეთ ესეც ძალიან მაგარია, იმიტომ რომ კომპიუტერი ხო მარტო გართობის საშუალება არ არის. უამრავი საინტერესო რამ შეიძლება წაიკითხო, ნახო და განათლდე, ხო? არა, ხშირად არ უნდა ისე, თორე თვალები დაეღლება. არ გინდა ეხა ეს ლაპარაკი, შენ მაგას არ იზიარებე, ხო? ხო გინდა ხშირად ჯდომა და დიდხანს ყურება კომპიუტერში. მე ზოგჯერ ხშირად რომინდა დედა როცა მეუბნება რომ თვალები გეტკინებაო, მაინც მინდა ხოლმე, მარა არ ვდები. ხო? ან თუ დავჯექი მაინც? ესეთი დამჯერი ხარ? ესეთი დამჯერი ხარ? დამჯერი ბიჭი ხარ? კი, მე არ გავხარ შენ დამჯერ. ჩვენ სახლში ხუთი ძმა ვართ. მშობლები ხშირად გვეთამაშებიან. თქვენ თუ ეთამაშობდით პატარობაში მშობლებთან ერთად? ხო, ხუთი ძმა რო ხართ, ეს არის ძალიან მაგარი. დაარი ხარ თელი არმია, ფეხბურთის გუნდი ხარ, კალათბურთის, რა ვიცი, ხოჭა. და რა თქმა უნდა, ეხლა მშობლები სულ რო არ გეთამაშონ, თქვენ თამაშებთ ისე, ხო? მე ბავშვობაში მშობლებთან ერთად არც მახსოვს, ალბათ არ ვთამაშობდი. შენ ბავშვები, მშობლები რაც გეთამაშები? რა თამაშობს? მაინც? დახუჭობანას. დახუჭობანას. თქვენ ოჯახში ტრადიციები იყო ბავშვობის დროს და ისე თუ აგძელებთ ამ ტრადიციებს? ძველ ოჯახებში ადრე იყო ესე, რომ ყველა ერთად ჯდებოდა საჭმელად. აი, გაგიგეთ, სადილად ჯდებოდა, ჰა? ამერიკაში ახლა სულ ეგრეა კეთილი. ოჯახი, მაგრამ ჩვენთანაც ეგრე იყო რა. ხო და ძალიან კარგი ტრადიცია იყო, ყველას ჰქონდა თავისი ადგილი, ოჯახი ხვდებოდა სუფრასთან ერთმანეთს, საუბრობდნენ.
ტელევიზორში მაშინ ისეთი კაი გადაცემები არისო, როგორც ეს ბასტი ბუბუა, მაგალითად, შალვარ ამიშვილის შოუ. ამიტომ ერთმანეთთან ურთიერთობა ცვლიდა ტელევიზორს. ესე ტრადიციები ახლა აღარ არის. ძალიან საინტერესო კითხვებია. ხო, კიდევ აბა. და ბავშვობაში რა საჭმელი გიყვარდათ? კატლეტი მიყვარს ბავშვობიდან დღემდე. კატლეტი არის უგემრიელესი. აა მე დაგიმ კიდევ. მიდი აბა. როდესაც ძალიან მოწყენილი ხართ და ცუთ ხასიათზე ხართ, როგორ რა გამოგისწორეთ ხასიათს? აჰა. კარგი ხუმრობა. კარგი ხუმრობა. რომ მოვისმინო, ან გავიხსენო ხასიათს მისწორებს და როსამშია მაშინ ვარ ხოლმე ცუთ ხასიათზე და კარგი კარტლეტების ჭამას დავა. რატომ გონიათ მშობლებს კომპიუტერი ცუდი? ჩვენ ხო ბევრ რაღაცას ვიღებთ კომპიუტერიდან. ვერ გავიგე, დედა მეუნებაო, თვალები გააქტივებოდა, ეგრევე ვდგებიოდა. თან ხა არ მოგწონს. საერთოდ მართალია, როცა ძალიან ბევრს ხარ კომპიუტერში ჩართული, ეს არა მარტო თვალებს, არამედ აი ზურგს აზიანებს, ზიხარ გაუძრევლად. ამიტომ ყველაფერი უნდა შეუხამო ერთმანეთს, ხო? სპორტი, კომპიუტერი, ციგნები და ასე შემდეგ. ეს უნდა ჩავიწერო. როცა არის ესეთი დასვენების დღეები, შაბათი და კვირა. ხო. არ შეიძლება რომ შობლები შობლებას ამ გაგვასეირნო. კი, არ გასეირნებ მე. კი, გვასეირნებ, მაგრამ რომ გვეთამაშონ. კი, შეიძლება, შეიძლება. ფული უნდა გადაუხადო. რაც წინდათ შობლებისგან ყველაზე მეტად. აუ, დილით ადრე რო სკოლაში დასვისთ მაღვიძებდნენ. მე იყო საშინელი. საშინელი წამალი იყო, თქვენ ახლა აღარ ჭირდებათ. კალცი, კალცი იყო, ესე წარე წამალი, იმას ყველა ბავშვი ასვებდნენ, ასმევდნენ მხედველობისთვის კარგია, აი მაგას რომ ასმევდნენ. უყურე? უყურე შენ? საუკეთესო შეკითხვა გამისვა ამ ახალგაზრდამ, Great Rider. Bravo! Bravo! ნამდვილად გულახდილი იყო შავა. მომწონს მისი ბავშვებთან საუბრის სტილი. მოუსმინოთ სალომე კორკოტაშვილის სიმღერას, ჩვენი მშვენიერი დივას, ქალბატონი ცისკარიძის შესრულება. მანახეთ, აბა მანახეთ, მანახეთ, მანახეთ. Yeah.
ძალიან ძალიან მაგრად იმღერე. აა, როგორი სიმღერა იყო, ოჯახ ბენც. დიდი მადლობა ბენც. კიდევ ერთი ვარსკვლავი უნდა იყოს აქ. ვინ არის? უი, შენ ხარ. რა ქვია? ანიუტა. ანიუტა. რა სიმღერა მოგვიმზადე? დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, დილამშვიდობისა უკვე იყო, კაცო. აა. დილამშვიდობისა არასდროს არ არის გვიან. შენი პირი სიმართლე გაღადებს. აიგე. აიგე რა გითხარი? მართალი ხარ თქო. 100%-იანი ხარ რა. მოკლედ უნდა მოგებაროთ და მასწავლით გამართული ქართული ბაბარა. კარგი, რა სიმღერა არის? რა გითხარი? კიდე ცოტა დაწვრილებით სიმღერა. Good morning. Good morning. Good morning. ეგა? აუ, ეგ რა მაგარი სიმღერაა. დინი. არასებობს. ანუტა, მიდი მოემზადე. ჩვენ კი გადავიდეთ ბოლო დავალებაზე. და აი დადგა შალვას კითხვის დროც. შალვა კითხვებს ოფს, ბავშვები კი პასუხობენ. საუკეთესო პასუხის ავტორი დაჯილდოვდება შოკი მოკით. თქვენთვის საჩუქარია. დავიწყოთ დაჩი. დაჩი, ხოლია თუ ხელ გყავს კიდეც შეყვარებული. ადრე ბევრი მყავდა ხოლმე, ერთი შემიყვარდებოდა ხოლმე, მე ეს რაღაცას მიუტანდი ხოლმე საჩუქრებს და მე ეს უკვე ფშო წავიდოდა. მე კიდე სხვას ვიცვლით და ეხლა ერთი მიყვარს ემირო უსმონი ქვია წეგან მომღერალზე რო თქვი, ფილმში ითამაშა ფანტომ პერი და იმან იცის რო მიყვარს? ეგ არის, ნელ-ნელა უნდა გავაკეთო. მარა წელი ორჯერ მაქვს მინაწერი. ნელ-ნელა შენ მეთოდები გაქვს, ხო? მე ხალხი მოგიმართო. კარგი. გადავდივართ, აბა, რა მაინტერესებს, იცი? რომელ ქალაქში წახვიდოდი? აი, დიდი სიამოვნებით დასათვალიერებლად. პარიზში. პარიზში რატო? და მაინტერესებს ეიფელის კოშკი. რა გაინტერესებს კონკრეტულად? ეიფელის კოშკი მაინტერესებს. ეიფელის კოშკი, ხო? რა კარგია. მინ არის შენი საყვარელი ფეხბურთელი და გუნდი? ლიონელ მესი. მესი? აი რატომ მესი? ყველას მესი რატომ მოსწონს? აი რატომ? მე მესი მაგარია და იმით. ა? აი ვიტია მაგარი. ყველაფრით. ხო, გუნდი? გუნდი ბარსელონა. აა, ბარსას ფანიც აქ არის, კი ბატონო. მეც. გასაგებია, შენამდე მოვალ ერთი წუთი დავაცადე და ახალგაზრდა რა. კარგი, რა მაინტერესებს ესე? ფეხბურთი აღარ ეკითხავ, იმიტომ რომ მე მგონი შენს მესი გიყვარს, ხო ყველაზე? არა, აბა ვინ? ნეიმარი, ხო? ეგა, მე მესი არა. კარგი, მოდი, შენი ამოსარჩევი რო იყოს. რომელ ფილმში ითამაშებდი აა თავარ როლს? პირად ჯექსში. აა, ჯეკ ბეღურაში, ხო? ჯექს. თავად მის. მაგას ხო იცი, ვინ თამაშობს? ჯონი დეპი. ხო. ძა მაგარია. მოგწონს? კარგი, აბა ეხა ახალგაზრდასთან გადმოვიდეთ. კარგი. აბა მომისმინე, შენ რა შეკითხვა დაგისვა? რასფეროდან დაგისვა ჩეკი? სკოლაში ვინ არის შენი საყვარელი მასწავლებელი? სახელი და გვარი არ გვინდა, საგანი გვინდა. მათემატიკა. მათემატიკა? მე რამდენ კლასში ხარ? მესამე. კარგი, აბა მაშინ მითხარი 8 - 7 რამდენია? არ მახსოვს. ძველ ჩეკი ხო, სპექტაკლში თამაშობდი. რა სპექტაკლში? მარჯან ჯულის თეატრში თამაშობდი საშობაო სიმღერაში. და რასაკეთებდი? ვინ იყავი? ვინ იყავი და ფეხმოტეხილი ბავშვი. ის არის? რასაკეთებდი? შენ ფილმში მონაწილეობ, ხო? კი, მონაწილეობდი მეც. ფილმს ქვია პრეზიდენტი და რა ვიცი? იქ რასაკეთებდი ფილმში? ვინ ახარ? რა ვიცი, პრეზიდენტის შვილიშვილი. და რასაკეთებდი? რა ვიცი, ზოგჯერ ვიცინი ვარ და ეგეთი. ცელკო? კი. სად გადაიღეს ეს ფილმი? თბილისში გადაიღეს? ფილმი გადაიღეს თბილისში და მეორე გადაიღეს ურიკში, ქობულეთში. ხო, და იქ თამაშობდი, ხო? კი. ხო. აბა შენიც ეგ ძალიან მაგარია. ფილმში ამხელა ვენეციის კინოფესტივალზე თამაშობდი. შენ მინდა კითხო? აი რა შეგიძლია უთხრა შენ მშობლებს? შანსი არ არის მშობლებმა არ აგიზრულოთ. აი რა, ყველა სანუკვარის ურვი. მე თურმეს მოვთხოვდი შობლებს ეს ერთად ერთი იქნებოდა, რომ ჩვენ უფრო ერთად ყოფილიყავით უფრო ახლოს და კარგი ოჯახი უფრო ქონოდა, უფრო ვიდრე ყოფილიყო. დარწმუნებული ვარ, შეიძლება კარგი ოჯახი გაქვს და ამას საერთოდ ესე იგი გული ამიჩუყა, ძალიან ყოჭა. აუ, რაღაც ამეტირა.
ამასობაში კი ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი მომღერალი ვარსკვლავი გოგონები უკვე მზად არიან და გვიმღერებენ სიმღერას Good Morning, Good Morning. ბავშვებო, მე მგონი ყველას მოგვეწონა დღევანდელი თამაში და მართლაც როგორც ანიუტა ითხო და დილამ მშვიდობისას თქმა არასოდეს არ არიგვიან, ამიტომ თვითფასო ტელემაყურებლებო, ბებე, ბებიებო, ბაბუებო, შვილებო, შვილიშვილებო, ბავშვებო, ბიჭებო, გოგოებო, დილამ მშვიდობისა, კარგად მზადდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. თქვენთვის საჩუქარია. კარგია, გადასარევი. აქემ გამოიხედეთ. აი, ჩიტი გადაფრინდი. ოჩახშალო, აღთვანებული ვარ შენით. გეტყობა, რომ შენი სატელევიზიო კარიერა სწორედ საბავშვო გადაცემით დაიწყო. შემდეგ კვირას იმედის წამყვანებს ახალი გამოწვევა ელოდებოდ. ნახოთ, ვინ იქნება.